და თემაზე საუბარს უკვე ნაციონალური მოძრაობის წევრთან ბატონ ზურაბჭია ბერაშვილთან და საფინანსო დარგობრივი უკაცრავად დარგობრივი ეკონომიკური კომიტეტის წევრთან ბატონ თემურ მაისურაძესთან ერთად განვაგზობთ. ბატონებო, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გამონაკლისს დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. Ну პირველი კითხვით ბატონ თემურთან გადავალ და ამ შემთხვევაში ბატონი ეკონომიკის მინისტრის პათოსს გავიმეორებ, ეკონომიკის სამინისტროს პოზიცია ამ შემთხვევაში ქვეყნის ეკონომიკური სამინისტროს ეკონომიკური გუნდის როლი არის იმაში რომ მოთხოვნა მიწოდებაში შეუწყოს ფლიანობაში ბიზნესს ხელი და ასე შემდეგ. აი მთლიანობაში ეს სეგმენტი რამდენად მოწოდების სიმაღლეზეა დღესდღეობით ბატონო თემური და რამდენად უწყობთ რეალურად ქვეყნის ეკონომიკური გუნდი რამდენად უწყობს ხელს ბიზნესს იმაში რომ თქვათ ექსპორტი წახალისდეს ცალსახად გისმენთ? ესალმებით ელმაყურებლებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ იცით ჩემი პოზიცია, მე ყოველთვის ვიყავ იმ პოზიციაზე რომ ის პროდუქტები რომელიც ჩვენ გვაქვს ექსპორტის ეს არ არის საკმარისი, ეს მხოლოდ და მხოლოდ არის ნაწილი. ჩვენ უნდა შევთავაზოთ, რაც შეიძლება მეტი ახალი პროდუქტები. ეს იყო პირველი მიმართულება და მეორე, იმპორტირებულ პროდუქტებში, რაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ყოველთვის მოთხოვნადია და რისი წარმოება ჩვენ შეგვიძლია, რაც შეიძლება სწრაფად მოგვერგო მისთვის ჩვენი სამეცნიერო სიმწიფე. მიზნობრიობა აკლია დღესდღეობით ქვეყნის ეკონომიკურ გუნდს საექსპორტო პროდუქციის ფორმირებაში. მიზნობრიობას პლუს ინერციულობა, მე ვიტყოდი ინერციულობა, იმიტომ რომ საქართველოს შესაჭიროება ძალიან სწრაფად მომუშავე ეფექტიანი აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელსაც შეუძლია ძალიან სწრაფად გადაჭრას პრობლემები. ქვეყნის ამჟამინდელი ხელისუფლება ამართლებს მასზე გასემულ ავანსებს. იცით რა არის, ყველაფერი შედარებითია. ის, რასაც დაუშვათ ტენდენცია, რომელიც ადრე იყო, ეს ტენდენცია მე არ მაგვაკვირდება. მე ვთვლი რომ ის ისეთ ქვეყანას როგორიც არის საქართველო, ეს საჭიროება ორჯერ უფრო და სამჯერ უფრო მეტია. ჩვენ გვიწევს რეკლამა, თუმცა ბატონ ზურასთან გადავალ, ბატონო ზურაბ, ზუსტად წუთი ნახევარი გვაქვს რეკლამამდე და ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ, აი დღესდღეობით რამდენად შეესაბამება რეალობას, როდესაც ჩვენ გვაქვს თელ რიგ მსხვილ საექსპორტო პროდუქციაზე მნიშვნელოვანი კლება, ჯერ მარტო ავტომობილების რეექსპორტი რა დღირს, აი მთლიანობაში ამ ფონზე რასაკეთებს ხელისუფლება იმისთვის, რომ გაცილებით უფრო დადებითი სურათი იყოს იგივე სავაჭრო ბალანსის ნაციონალურმა მოძრაობამ 2014 წლის თებერვალში შესთავაზა მთავრობას, მაშინ პრემიერი ღარიბაშვილი იყო, კონკრეტული გეგმა, როგორ შეიძლება თავიდან აცილება ყველა იმ რისკისა, რაც თქვენს გადაცემაში უკვე კარგად იყო ჩამოყალიბებული. მაგრამ სამწუხაროდ არაფერი არ გაითვალისწინეს, უბრალოდ პრობლემების აღიარებაც კი არ ხდებოდა მთავრობის მხრიდან. ერთი რაც მოიტანა ღარიბაშვილის კვირიკაშვილის შეცვლამ არის ის, რომ მთავრობა აღიარებს, რომ ძალიან სერიოზულ კრიზისში ვართ და თუ არა რაიმე კონკრეტული ნაბიჯები აქედან ვერ გამოვალთ. მაგრამ სამწუხაროდ დავკარგეთ ორი წელიწადი აი ამ ჯინიანობაში, იმაში რომ ოპოზიცია ამბობს და აი იმათი რატო უნდა გავიდეს. გამოსავალი რაში არის? საგადასახადო გარემოს გაუმჯობესება აუცილებლად, მოგების გადასახადი უნდა გაუქმდეს და საშემოსავლო გადასახადი უნდა შემცირდეს. ეს არის რაც შექმნის საჭირო კლიმატს და მეორე რაც ასევე უკვე ითქვა, გამოითქვა და სრულად ვეთანხმები, არის ის რომ სამი წელიწადი არაპოპულარული და წარუმატებელი მთავრობა, მათ შორის წარუმატებელი ეკონომიკის მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი გვიმტკიცებდა რომ ხსნა რუსეთშია. თქვენი აზრით იქნება წარუმატებელი პრემიერ-მინისტრი უკვე? მეეჭვება, რაც არ უნდა კარგი სურვილები ჰქონდეს ადამიანს და რაც არ უნდა სწორად ლაპარაკობდეს იმ არაფორმალური მართლობის პირობებში, რაშიც ვართ, წარმოუდგენელია რომ რამე პრინციპულად შეიძლება. ბატონებო, რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კლავინდებურად საკმაოდ საინტერესო და აქტუალურ თემაზე განვაგრძობთ საუბარს. ბატონი თემურ მაისურაძე და ბატონი ზურაბჭია ბერაშვილი იმყოფებიან ჩვენთან სტუდიაში. დაურჩეთ ერთმანეთთან ბიზნეს კონტაქტზე. ბიზნეს კონტაქტი გლავ ეთერშია და განვაგრძობთ გამოშვებას სტუმრებთან ერთად, ბატონი თემურ მაისურაძე და ბატონი ზურაბ ჯაფარიძე იმყოფებიან ჩვენთან სტუდიაში. ბატონო თემურ, ბატონი ზურაბ ჯაფარიძის პათოსს გავიმეორებ ამ შემთხვევაში, რომელიც აშკარად სკეპტიკურად უყურებს საპანიორო ფონდის ბაზაზე ექსპორტის ხელშეწყობის სააგენტოს ფორმირების საკითხს მთლიანობაში. თქვენ გქონდათ შეხება საპანიორო ფონდთან მთელი რიგი პროექტებით, აი თქვენი დამოკიდებულება როგორია? თქვენი აზრით ეს ყველაფერი ნუ აკუმულირებული იქნება ეს თანხები თუ მიიმართება მთლიანობაში ექსპორტის ხელშეწყობაზე? ეს თანხები იქნება თუ არა წყალში გადაყრილი და ამ შემთხვევაში მართებს უარა ხელისუფლებას გაორმაგებულად მიზნობრიობის შერჩევა, ასე ვთქვათ, ბიზნეს პროექტების გისმით? მე ჯერ მინდოდა რაღაც საავტომობილო ექსპორტზე ორივე სიტყვა მეკვა. აქ ამ საკითხში საქართველოს თავრობა არაფერ შუაში არის, ყველა ძალიან კარგად ხალხს ახათ ეს აზერბაიჯანის საკითხი. ამიტომ ამ საკითხში ძალიან ხშირად გამოერობა, მე არ მესმის, აი საიდან რა აზრი აქვს ამ თემაზე საუბარს, როდესაც ვიტყვი ჩვენ აქ არაფერ შუაში არ ვართ.
რაც შეეხება სწორედაც რომ ექსპორტის ხელშეწყობა საპარტნიორო პორტთან დაკავშირებით მეჯერ ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ყველაფერი დამოკიდებული იმაზე, რა ნაბიჯებს გადადგავს საპარტნიორო ფონდი, რა იქნება, ესე იგი, მისი სტრატეგიული გეგმა, საიწავა ეს თანხები და რამდენად მართლაც რომ ხელშეუწყობს აღნიშნული მოქმედებების, სწორედაც რომ ექსპორტისა და იმპორტის ნაწილში საქართველოს საბალანსო ნაწილში ძალიან სასარგებლო ბალანსის. ამაზე უნდა მოგვიანებით საპარტნიორო ფონდის წარმომადგენელს, ვკითხავთ ბატონო თემურ, თუმცა აი ამ შემთხვევაში რამდენად მართებს რეალურად ხელისუფლებას მიზნობრიობის გამოჩენა და შემდეგ უკვე ამ კითხვით ბატონ ზურაბთან გადავალ. მიზნობრიობა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გვქონდეს ძალიან კარგად გამოკვეთილი პლატფორმები, თუ რა პლატფორმაზე უნდა იდგას საქართველოს ეკონომიკა. ჯერჯერობით მე სიმართლე გითხრათ, ამ პლატფორმას ვერ ვხედავ, იმიტომ რომ ჩვენ მთავრობაში მე მქონდა ასეთ შენიშნები, რომ ჩვენ უნდა გქონდეს რაღაცა პლატფორმები, რაღაცა პრიორიტეტები, რაზეც ქვეყანა უნდა იდგეს. ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ განათლებაზე, მაგრამ ეს განათლება არ ჩანს ბიუჯეტში. ხშირად ვლაპარაკობთ მეცნიერებაზე და ეს არ ჩანს რეალურად ბიუჯეტში. არა, ისახება რეალურად. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთი კითხვით მოგმართავთ ბატონო თემურ, თუმცა აქვე მცირედ განმარტებას გავაკეთებ რეექსპორტთან დაკავშირებით, ეს მხოლოდ და მხოლოდ მაგალითად იყო მოშენებული, იგივე თქვა, იგივე თქმა შემიძლია ღვინოზე მაგალითად, თუ ჩვენ ვიცით მაკროეკონომიკურ ფონს ძალიან კარგად უყურებთ და შემცირება ზუსტად ამ ჯგუფებზე განაპირობებს თქვა იმ სურათს მეტწილად, რაც გვაქვს და რაც სტატისტიკაში არის ასახული. თუმცა იმ თლიანობაში ყველანი ახვდებით ბატონებო, რომ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები არის ექსპორტის წახალისების ერთ-ერთი უებარი წამალი. აი ამ შემთხვევაში რას აკეთებს ხელისუფლება ბატონო თემურ, რომ გარემო, საინვესტიციო გარემო პირდაპირი უცხოური ინვესტიციებისთვის ქვეყანაში იყოს მიმზიდველი? მე ვფიქრობ, რომ რაღაცას რა თქმა უნდა აკეთებს, ვერ ვიტყვი რომ არაფერს არ აკეთებს, მაგრამ ვფიქრობ, რომ აქ რაღაც კიდე სხვა დეტალებია მნიშვნელოვანი. მაგალითად? იგივე ჩვენ გადასახადებზე რომ ლაპარაკობდით, მე საგადასახადო პოლიტიკას ასე არ უყურებ და თქვენ იცით ჩემი აზრი საგადასახადო პოლიტიკასთან დაკავშირებით. საგადასახადო პოლიტიკა საქართველოში უნდა იყოს ისეთი, რომ ამ ტერიტორიაზე ვიღაცას ძალიან აწყობდეს წარმოების გადმოტანა. ანუ ევროპაში გაჯერებული საბაზრო სივრცეში არსებული წარმოებები თავისი ბრენდებით, თავისი ბაზრით გადმოდიოდნენ საწარმოებლებს საქართველოში. ანუ რეალურად თვითღირებულება პროდუქციის, რომელიც მას თავის ქვეყანაში უჯდება, საქართველოში უნდა უჯდებოდეს გაცილებით ნაკლები. მაშინ ინვესტიციები საქართველოში წამოვა. კი ბატონო, ბატონო ზურაბთან. ერთად თუ შეიძლება, მაგრამ აქ ერთი მომენტია რა. ძალიან ბევრთან მქონია მე შეხება და ძალიან ბევრ ადამიანთან მაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით ურთიერთობა. ისინი ხალხს უსვამენ, რომ იმათ აინტერესებს პირველ რიგში რამდენად სტაბილურია საქართველო უახლოვეს მომავალში. და ეს რეგულაციები, რაც ბოლო პერიოდში იყო ბატონო თემურ, ხომ არ შეარყევს ოდნავ იგივე სტაბილურობის განცდას ინვესტორებისთვის? რეგულაციებს ჩვენ ძალიან ცუდად ვიხსენიებთ ხოლმე. სხვა შორის საგზაო მოძრაობა არის რეგულაციები. როგორ ახლა გავაუქმოთ რეგულაციები? ყველა რეგულაცია საჭიროა, მაგრამ რეგულაციები უნდა იყოს სწორი და აი ამაზე მაქვს ზუსტად საუბარი ბატონო თემურ. ბატონ ზურასთან გადავალ და აუცილებლად დაგიბრუნდებით. ბატონო ზურაბ, რამდენიმე საკითხმა მოიყარა თავი. ნუ პირველი ეს რეგულირების ასპექტი, რომელიც მეტწილად შეიძლება კითხვის ნიშნებს უჩვენდეს ის ინვესტორებს ფრიანობაში. ეს არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და რას აკეთებს ხელისუფლება იმისთვის, რომ საინვესტიციო გარემო იყოს ქვეყანაში წახალისებული? და ასევე გავიმეორებ თქვენი ყოფილი გუნდელის პათოს, ზურაბ ჯაფარიძეს ეხება ეს ყველაფერი, რომელიც საკმაოდ სკეპტიკურად უყურებს საპარტნიორო ფონდის ბაზაზე ექსპორტის ხელშეწყობის სააგენტოს ფორმირების საკითხს. აი თითოეული ჩემს მიერ დასახელებული მიმართულება, აი თქვენთვის ვთქვით, როგორ რამდენად ოპტიმისტურად უყურებთ თითოეულ ამ მიმართულებას? ჩვენი მთავარი პრობლემა ქართული ოცნების მთავრობის მთავარი პრობლემა არის ის, თითქოს ქუმსიშვილი იქნება კვირიკაშვილი, ღარიბაშვილი, ან თუნდაც მე, ან თუნდაც ბატონი თემური, ჩვენ ვიცით რა უნდა გავიდეს ექსპორტზე, ან სად უნდა ჩავანაცვლოთ იმპორტი. ჩვენ ბიუროკრატებმა, პოლიტიკოსებმა ეს არ იციან, ეს იცის ბიზნესმა და თუ თავს დავანებებთ ისეთ მავნებლურ იდეებს, როგორიც არის ექსპორტის წახალისების სააგენტო, რაც ეკონომიკის სამინისტრომ დათვალოს, ამას თუ ტვინიდან ამოვიგდებთ, მაშინ ჩვენ მივცემთ ბიზნეს განვითარების საშუალებას. ამ აქედან რომ თავრობა მიცის ზუსტად და სახელმწიფო არის მზრუნველი, აქედან მოდის მეორე, რომ მოდი რაც შეიძლება ყველაფერი დავარეგულიროთ. და ამიტომ ბატონ კვირიკაშვილს პირველ რიგში დღეს რო ლაპარაკობდა გეგმაზე, კითხვა უნდა დაუსვათ, რას ფიქრობს მიწის გაყიდვის მორატორიუმზე, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი ინვესტიციების რო არ შემოდის და მათ შორის არ შემოდის სოფლის მეურნეობაში. ჩვენ თუ გვინდა რომ სოფლის მეურნეობაში რამე გაკეთდეს, ესეთი უაზრო პროგრამები კი არ უნდა იყოს, რასაც მთავრობა
წყალში ყრიდა ფულს მთელი სამწლის განმავლობაში. არამედებული რეგულაციაც მაგსენდება ბატონო ზურაბ, მაგალითად იგივე მიგრაციის კანონთან დაკავშირებით და აი ამ კითხვით ბატონ თემურთან გადავალ, რადგანაც უბრალოდ არა დავასრულებ მესამე საკითხი არის. ბატონო თემურმა ბრძანა აზერბაიჯანთან, ესა აზერბაიჯანის გამო არის რეექსპორტის საკითხი. ახლა მე თქვენ გეუბნებით, 3 წელიწადია მიზანმიმართულად ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ანგრევს აზერბაიჯანთან ურთიერთობებს და ამის ბოლო ეპიზოდს ჩვენ ვხედავთ გასპრომთან და სოკართან დაკავშირებულ მოლაპარაკებებს, ხო? როდესაც მთავარ სავაჭრო პარტნიორთან მიზანმიმართულად აუარესებ ურთიერთობებს და ის მერე როგორ უნდა დაელაპარაკო იმ შენ მთავარ სავაჭრო პარტნიორს, რომ აზერბაიჯანმა არ შემოიღოს ისეთი რეგულაცია, რომელიც თუმცა ეს აზერბაიჯანის შეიძლება 4 იყოს, თუმცა აი ბატონ თემი როგორ გონიათ ჩვენი თავრობის დროს არაპირებდა აზერბაიჯანი იგივეს, მაგრამ ჩვენ გადავადებას ვაკეთებინებდით ამას. და ბატონი თემურიც მია, ჩაერთოს ის ლინგვისტიკა, რომელიც გააჩნია ხელისუფლებას ინვესტორებთან ურთიერთობაში, არის წამგებიანი თქვენი აზრით? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი აგებული არის იმაზე, როგორ შევშალოთ მათ ხელს. ბიზნესში მუხლებზე დგომა არ არის სწორი საქმე, რასაც ახლა ბატონი ზურაბი ამბობს. მუხლებზე დგომის პოლიტიკით ქვეყანა ეკონომიკას ხელშეუწყობს თუ პირიქით, მე ძალიან რაღაც არასწორად მიმაჩნია. არა, მუხლებზე ვინც დგას ძალიან კარგად ვიცით. რა შეიძლება გაზპრომისაგის მეჯერ არ შევეხები საერთოდ, იმიტომ რომ საერთოდ ყველა ნორმალურ ადამიანს ესმის თუ დივერსიფიცირებული ენერგოსისტემა რამდენად მნიშვნელოვანია. არ ვლაპარაკობ ახლა კონკრეტულად ამაზე. აი, ენერგოსისტემა რო ოდნავ გვერდზე გადავდოთ და ამ თემას ხადია გვერდზე ვერ გადავდებთ ვერანაირად, თუმცა აი დივერსიფიცირების საკითხში რამდენად დგას ხელისუფლება მოწოდების სიმაღლეზე, ბატონებო მინდა ორივე მიპასუხოთ ამ კითხვაზე, ბატონო თემურ თქვენით დავიწყოთ. Ну, მე ყოველთვის ვამბობდი, რომ მიუხედავად ყველაფრის, მე ჩემი შენიშვნები ყოველთვის მაქვს, იმიტომ რომ ტემპები, რომელიც არის მეთქი, მე არ მომწონს. პირველი, არ მომწონს ის, რომ საკადრო სივრცეში ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები და ბიუროკრატია ჩვენთან ვერ მუშაობს სწრაფად. საკითხები, რომელიც უნდა განიხილებოდეს ერთ თვეში, განიხილება 6 თვე და ზეულ შემთხვევაში 1 წელიწადი, კომპეტენციის საკითხებზე მქონდა შენიშვნა და მაქვს, მაგრამ სისტემა თვითონ მიდის, ანუ გენერალური გეზი არის სწორი, მაგრამ ყველა აღმასრულებელი ხელმძღვანელი წარმოადგენს თხოვ. გადახედონ თავის კადრებს. კადრ, ანუ კომპეტენციაში პრობლემა თქვენი აზრით. ბატონო ზურაბ, ეთანხმებით თუ არა და ამით ვასრულებთ? მე ამ პათოსში ბატონ თემურს ვეთანხმები და კარგი არის ერთი რამ, რომ აი ბატონ თემური აღიარებს იმას, რომ პრობლემები არსებობს. ამას ღარიბაშვილის მთავრობა არ აღიარებდა და დღეს ეს ხმა ისმის. მაგრამ საარჩევნო წელს, როდესაც ამ სისტემით მუშაობდა ქართული ოცნება 3 წლის განმავლობაში და ბატონი კვირიკაშვილი იყო წარუმატებელი მთავრობის წარუმატებელი ეკონომიკური მინისტრი. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, რომ საარჩევნო წელს ახლა რადიკალურად შეცვლიან პოლიტიკას, რადიკალურად შეცვლიან? ანუ თქვენი მოლოდინები არის ახახან ნეგატიური. აბსოლუტურად შეუძლებელია პირობებში ეკონომიკა წინ წავიდეს. ძალიან მოკლედ, თუ შეგვიძლია ნაი დროს გადავაჭარბეთ ბატონო თემო. როდესაც მგზავრი ზის უკანა სავარძელზე, ვერასოდეს ვერ გეგებთ ის, როგორ მართავს მანქანას. მაკადას როგორ მართავს ადამიანი, უნდა დასოთ საჭესთან. ანუ ეხლა პრემიერ-მინისტრს აქვს შესაძლებლობა გუჩენოს როგორი მართველია. კვალიფიციური მემანქანია პრემიერ-მინისტრი. კვალიფიციური მემანქანია და როგორ კარგად მართავს, ამას დავინახავთ ის, რომ უკანა სავარძელთან უნდა ადამიანმა მართოს მანქანა ვერ გავეგებ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თემურ მაისურაძეს და ბატონ ზურაბ ჭიაბერაშვილს საინტერესო და დინამიური საუბრისთვის.